კომპანია Aqualine მომხმარებელს თავაზობს არა მხოლოდ სამშენებლო მომსახურებას, არამედ აუზის პროექტირების სერვისსაც. პროექტირების ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანია, გასათვალისწინებელია მრავალი ნიუანსი, რომ თავიდან აუცილებლად არასასურველი შედეგები. თუ თქვენ თვითონ ვერ არჩევთ აუზის საუკეთესო ადგილმდებარეობას, კომპანია Aqualine-ის თანამშრომლები ადგილზე გაეცნობიან არსებულ სივრცეს და აღირჩევენ აუზის განლაგების საუკეთესო ვარიანტს. მას შემდეგ, რაც შევთანხმდებით აუზის ადგილმდებარეობაზე, თქვენ უნდა გადაწყვიტოთ რა ზომის და ფორმის აუზი გჭირდებათ. მონაცემების დამუშავება ხდება სპეციალურ პროგრამებში, რაც საშუალებას აძლევს კლიენტს ნახოს, როგორ იქნება მისი აუზი და მოსასვენებელი ზონა. ჩვენ ვიმყოფებით კომპანია Aqualine-ის ერთ-ერთ დასრულებულ პროექტზე. ამ პროექტში გამოყენებული არის რამოდენიმე პროდუქტი. ერთ-ერთი პროდუქტი, რომელიც გვინდა ჩვენ წარგიდგინოთ, ეს არის კომპანია Serapulis ფაიფურის ფილა. ეს ფილა არის ანტისლიპი, არ ცურავს ფეხი მასზე, არ ხურდება მზეზე და არ ეშინია ყინვის. აუზის ფილა სრულდება დეკით. დეკი ერთ-ერთი მასალა, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ აუზის მოსაპირკეთებლად. ეს აუზი არის გადადინების ტიპის. აქ წყლის დონე არის მაღლა, წყალი გადადის სპეციალურ ხარში, რასაც მოყვება ცხაური. აუზი აღჭურულია განათებით და გამოყენებულია სპეციალური კიბე. ამ კიბის პრიორიტეტი არის ის, რომ ცალკე არის სახელური და ცალკე არის საფეხურები. კიბე გაყოფილია ორ ნაწილად, იმიტომ რომ ამ აუზს გააჩნია საფარი. მოცემულ აუზზე გამოყენებულია ფრანგული კომპანიის პროკოპის ფირმის საფარი. პროკოპი წარმოადგენს სამ უზარმაზარ ქარხანას საფრანგეთში. ავტომატური საფარი გვაძლევს უსაფრთხოების შესაძლებლობას, ასევე იცავს წყალს დაბინძურებისგან და უნარჩუნებს მას ტემპერატურას. კომპანია Aqualine-ში წარმოდგენილია ამავე ფირმის აუზის გამათბობელი დანადგარები, ეგრეთ წოდებული თბური პომპა, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია აუზის გამოყენება მთელი წლის განმავლობაში. წარმოგიდგენთ ავტომატური საფარის რამოდენიმე ნიმუშს. თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ ფერი, აირჩიოთ ზომა, აუზის მიხედვით ასეთი ტიპის საფარის დამონტაჟება უნდა მოხდეს პროექტირების დროს. ასევე არსებობს სხვა ტიპის საფარები, რომელიც შეიძლება დამონტაჟდეს დასრულებულ აუზზე.